გამარჯობა, მინო ხაჩიძე, თქვენ უყურებთ ჩემს ვიდეო ბლოგს YouTube-ის ჩემსავე არხზე. დღეს ჩემს სტუმარი იქნება მამუკა არეშიძე. ამ ვიდეო ბლოგს ექნება ის ფორმატი, რომელიც რამდენჯერმე შემოგთავაზეთ, კერძოდ სატელეფონო ჩანაწერის ხმას ვცდილობდა რომ გამოვასწორო და მე მგონი რაღაც შედეგები მაქვს, თანდათან უფრო დავხელოვნდები და ხმა უფრო უკეთესი იქნება ჩემი აზრით. საუბრის თემა კი არის შემდეგნაირი. ის რაც ხდება ამერიკის შეერთებულ შტატებში, წინა საპრეზიდენტო კამპანია, შემდეგ უკვე თვითონ არჩევნების დროს, თქვათ აი მოქმედი არჩეული პრეზიდენტის ინაუგურაციამდე, იმპიჩმენტის გამოცხადება მოქმედი პრეზიდენტისთვის, ასევე დონალდ ტრამპისთვის დაბლოკვა Twitterისა და Facebook-ის პროფილების მიანიშნებს თუ არა იმაზე და კიდევ ბევრი სხვა მოვლენაც არის, მიანიშნებს თუ არა იმაზე, რომ დემოკრატიამ, როგორც მართლობის ფორმამ ამოწურა თავისი თავი, იმიტომ მოგეხსენებათ, მუდმივი არაფერია და ვერც დემოკრატია იქნებოდა, განსაკუთრებით მას შემდეგ არის ეს ალბათ ცნობილი, რაც ვიცით გამონათქვამი, რომ დემოკრატია არ არის მართლობის საუკეთესო ფორმა, თუმცა ამაზე უკეთესი კაცობრიობას ჯერ არ მოუფიქრებია. თუმცა მეორე მხრივ დემოკრატია არის სწორედ ის, რის გამოც დასავლეთი, მათ შორის და უპირველესად ამერიკის შეერთებული შტატები იყო ჩვენთვის ძალიან მომხიბვლელი და რისთვისაც ჩვენ მოგწონდა და მოგწონს ახლაც დასავლეთი. ის რაც ხდება დასავლურ სამყაროში, ნიშნავს თუ არა იმას, რომ რეგიონში ჩვენ ვრჩებით მოკავშირის, ანუ ზურგის გარეშე, მასში როდესაც ჩვენ დანარჩენ ორ მეზობელს მეტნაკლებად ყავს პარტნიორი, ეს იქნება, მოგეხსენებათ, ეს არის აზერბაიჯანისთვის თურქეთი, სომხეთისთვის მიუხედავად ყველაფრისა რუსეთი, ხოლო ჩვენს მთავარ პარტნიორ სახელმწიფოსთან, ამერიკის შეერთებულ შტატებთან, მართალია ურთიერთობა კარგი გვაქვს, მაგრამ თვითონ სახელმწიფოში შიდა პროცესები ისე ვითარდება, რომ ჯერჯერობით სტაბილურობას პირი არ უჩანს. ერთი სიტყვით, როგორ აისახება საქართველოს უსაფრთხოებაზე ამერიკის შეერთებულ შტატებში მიმდინარე მოვლენები, ამაზე ვსაუბრობთ მე და მამუკა არეშიძე, ახლა კი მოვუსმინეთ ჩანაწერს. ის რაც ახლა ხდება ამერიკის შეერთებულ შტატებში არის თუ არა, ნიშნავს თუ არა იმას, რომ დემოკრატიამ როგორც ასეთ ამოწურა თავისი თავი და რაღაცა ახალი ფორმა მართლობის მოსაფიქრებელი თუ უკვე მოფიქრებული და ასეთ პირობებში ჩვენ რჩებით ზურგის გარეშე. საშუალო ძალიან კარგი კითხვა და სწორი კითხვა და ეს ნიშნავს, რომ ამ კითხვის ავტორი ვითარება საანალიზო და ხდება, რომ აი ეს საფრთხე ჩვენთვის არსებობს. საფრთხე პირველ რიგში იმისა, რომ მოხდეს დეზავუირება ფასეულობებისა, განსაკუთრებით მთავარი ფასეულობისა, რომელიც ჩვენთვის ამ მოგვითხრობების პირობებში განსაკუთრებით აუცილებელი იყო, ანუ ხალხის მმართველობა, ანუ დემოკრატია. შესაძლოა უნდა ითქვას, რომ ერთ-ერთმა ცნობილმა, უფრო სწორედ დიდმა ინგლისელმა პოლიტიკურმა მოღვაწემ, რომელიც კოლონიალიზმის ერთ-ერთი აპოლოგეტი იყო, უინსტონ ჩერჩილმა, ეს თქვა დემოკრატიასთან დაკავშირებით, რომ დემოკრატია არ არის კარგი ფორმა სახელმწიფოს მართვის, მაგრამ ამაზე უკეთესი არაფერი მოუპირია. ამისი მთავარი მინუსი არის, დემოკრატიის მთავარი მინუსი არის ძალაუფლებაში მყოფი ადამიანების ხიბლი. ხიბლში ჩავარდნენ, და ძალაუფლება მიცის გადაცემა. ხო და ამისგან თავის დაზღვევა არის ძალიან რთული. ამისთვის არსებობს უამრავი მექანიზმი, როგორც იყო მონარქიის შეზღუდვა, მაგალითად ბრიტანეთში და შემდეგ იყო პარლამენტის შექმნა ევროპის რიგ ქვეყნებში და ასე შემდეგ ბევრი რამ იყო. მექანიზმი იყო მოფიქრებული იმისათვის, რომ მაქსიმალურად ემუშავა დემოკრატიის ძირითად კანონს, ხალხის ნებას. ამერიკის შეერთებულ შტატებში ყველაფერმა კიდევ უფრო ხალხის ფორმა მიიღო თავიდან. იმიტომ რომ ამერიკული კონსტიტუციის მამლები, ამერიკული იდეის მამლები, აი ამაზე იყვნენ ორიენტირებული და მას კიდევ დაამატეთ ის მექანიზმები, რომელიც ამის ისე თქვა დარღვევის საშუალებას ამცირებდა. დემოკრატიული პრინციპების, მაგრამ გავიძიეთ რომ და საშუალებას მაშინ როცა შეიქმნა საარჩევნო სისტემა ამერიკული, ჩადებული იყო ზუსტად ეს, რომ რაც შეიძლება ესე იგი ესე ვთქვათ, ყოფილიყო ფართოდ გამოხატული საზოგადოების ნება, პირდაპირ არჩევნები დაყვეს კიდე სექტორებად, ასე ვთქვათ რა. იმისათვის რომ მრავალსაფეხურიანი ყოფილიყო არჩევნები, რომ ამე შეცდომა არ გაპარულიყო. ეს ორდონიანი საარჩევნო სისტემა, რომელმაც 200 წელი ფაქტობრივად იმუშავა, თუმცა იგი იყო პატარა ნაღმიჩადებული, რომელსაც მაშინ ყურადღება არ მიაქციეს. ეს ნაღმი მდგომარეობდა იმაში, რომ ზოგიერთი შტატს, რომელიც იყო უფრო მყარი გარანტი, ჩრდილოული, უფრო მყარი გარანტი ამერიკული იდეისა, ხალხმჭერი. აპრიორი იყო ეს შტატები თავის მოსახლებიდან გამომდინარე, ამ რამოდენიმე შტატს მეტი საშუალება მიეცა თავისი ნების გამოხატვის. ანუ მათი დომინანტური მდგომარეობა შეუქმნა. ამან ეს ნაღმი ეხლა აფეთქდა ბოლო წლების განმავლობაში, არა მხოლოდ ეხლა, ელ გორის არჩევნებით, ელ გორმა რომ ერთი ხნით აღუთუღავს. უკვე 21 საუკუნეში ეს ნაღმი აფეთქდა. ჯერ 2013 წლის არჩევნებში, შემდეგ ეხლა. მოკლედ, ამერიკული დემოკრატიის ინფორმამ, როგორც ეს არის, კოლპინ დამავიწყდა. ეს არჩევნებს რა შეეხება? ეხლა რა შეეხება კაპიტალისტს. კაპიტალისტსაც გარკვეული ხიბლი აქვს. არსებობს ტერმინი ველური კაპიტალიზმი მოგეხსენება. ამერიკის კონსტიტუციის მიხედვით გათვალისწინებულია უამრავი მექანიზმი იმისათვის, რომ ველური კაპიტალიზმი, ანუ როდესაც ერთ ფენას, საზოგადოების ერთ ფენასაა ყველაფერი დანარჩენი არაფერი, აი ამ კაპიტალიზმს, ამ ფორმის კაპიტალიზმს არ ემუშავა. ჩადებული იყო მექანიზმი, მაგრამ საბოლოო ჯამში ამანაც ამოწურა თავის თავი. საბოლოო ჯამში ჩვენ ახლა მივიღეთ ამერიკის შეერთებული შტატები, რომელსაც აქვს ამოწურული, ასე ვთქვათ, უბრალოდ მივიღეთ შტატების, რომელსაც ამოწურულია უკვე ჩემი აზრით საარჩევნო პროცესის ის ფორმა, საარჩევნო მეთოდოლოგიის ის ფორმა, რომელიც იყო ესე იგი მიღებული ამ 200 წლის განმავლობაში, ეს ერთი, მეორე კაპიტალიზმის ის ფორმა, რომელსაც ერთ პერიოდში ველური ერქვა, მეორე პერიოდში ზომიერი და ასე შემდეგ. ამანაც თავისთავად ამოწურა და პრაქტიკულად საზოგადოებაში შეიქმნა ისეთი განწყობები, რამაც ხელი შეუწყო მემარცხენე იდეოლოგიის გაძლიერებას. ოღონდ რადიკალური იდეების განხორციელება. როდესაც ადამიანის თავისუფლება უფრო მეტია ვიდრე სახელმწიფო. აი ეს არის ძალიან ცუდი შედეგი, რომელიც ამერიკაში დადგა. ამ შედეგმა შეიძლება კატასტროფული ფინალი მოიტანოს, ეს საზოგადოების დაპირისპირებიდან დაწყებული სამოქალაქო ომი დამთავრებული კაცმა არც კიდე რა მოხდა. მით უმეტეს რომ ესე იგი ასე ვთქვათ, სახელმწიფოს უმაღლეს პოზიტიურ მდგომარეობას, სახელმწიფო თანამდებობიდან უმაღლეს პროფესორად გეტყვი ახლა. აი მაგალითად, სენატში და კონგრესში მოღვაწეობა გახდა ეს რაღაც ცხოვრების წესად-ერთსა რიგ ადამიანებს და ზოგიერთ შემთხვევაში მემკვიდრეობითიც კი გახდა. დიახ, ეს მეც მინდოდა სხვათა შორის მეკითხა. მემკვიდრეობითიც კი გახდა, ეს არის აბსოლუტურად მახინჯი ფორმა. მოკლედ, თუ საზოგადოება შესაბამისად კანონები, შესაბამისად ინსტიტუტები საზოგადოებრივი დინამიურად არ ვითარდება, საბოლოო ჯამში მივიღებთ ისეთ შედეგს, როგორც ეხლება ამერიკაში. პრაქტიკულად ყველა სახელმწიფო ინსტიტუტზე, სახელმწიფო პოლიტიკური ინსტიტუტების დიდ ნაწილზე შეიძლება ითქვას, რომ ამათ თავისი თავი ამ ფორმით ამოწურდეს. ამას ამობენ ამერიკელი მკვლევარები. ხო და მივიღეთ საბოლოო ჯამში ქაოსის წინა პერიოდი. თუმცა შიდა ქაოსი ქვეყანაში უკვე არის. ქაოსი არის თავებში ადამიანების, ქაოსი არის პოლიტიკური ისტაბლიშმენტის შიგნით, ქაოსი არის იდეოლოგიაში და ასე შემდეგ. ამას ახლა რო ვთქვათ, რომ ხელი შეუწყო გარეზალებმა, ვიღაცამ იმუშავა ფული დახარჯა, ეს შეიძლება ესე იყო, მაგრამ ამან ძალიან ნაკლები როლი შეასრულა. შიგნიდან რომ შერყეული არ ყოფილიყო. შიგნიდან შერყეული ხო არ ყოფილიყო, ვერავით არის გარეშე ძალა, ამაზე ზემოქმედებას ვერ მოახდენს. იციშველებ ყოველთვის რუსეთისაკენ გასავსებით რეალისტურია, მაგრამ რუსეთის გარდა იქ სხვა გარეშე ძალები შეიძლება ყოფილიყო და იყო კიდევაც, რომელიც აი ამ კოლოსის დამარცხებაზე დამარცხებისთვის იხსნოდა. ჩინეთიც და ბევრი სხვა. ჩინეთი მდგომარეობებს მომადგენლაზე მაშინვე. მაგრამ თავად გადამწყვეტ ტანსპორტს ისინი მაინც ვერ მიაყენებდნენ, რომ არა შიდა ქაოსი. შიდა Facciamo un po' di tempo che facciamo un po' di tempo che facciamo un po' di tempo Ada Aliuma Sulahlahan Quarum Shesadrebele Artgesarkin Examimasula, Somheditan Azerbaijan is Gavit Rusetisken, Nushet Lebait Quasrom, Rusetman, Atilobru, Tusuladara, Daikma Opulus Tavisisuli, Pidaperisarkin Exo, Kaushiri Konoda, Somheditan, the potential she is Gulismos, Pidaperisarkin Exo, Kaushis Asave, Iran Tanats, Ras Adre, Chapik Rebuli, Hoimitorum Karabaris, Tian Karabaris completely Arsebobda. Informit rogori informitats არსებობდა და გაყინული იყო აფხაზეთის გავლით. Გასაგებია რომ აზერბაიჯანი ამ გზაჯვარედინის ფუნქციას, რომელიც ჩვენზე გადის, ჩვენ ვარ ძირითადი, მაინც ამ გზაჯვარედინის, მაგრამ ჩრდილოეთ სამხრეთის და სამხრეთ-ჩრდილოეთ მარშრუტი ვერ მუშაობდა ოკუპაციის ფაქტის გამო, გადაინაცვლა ახლა აზერბაიჯანის ტერიტორიაზე. ეს არ ამცრობს ბუნებრივია ჩვენს როლს და მნიშვნელობას სამომავლოდ ყოველ შემთხვევაში, მაგრამ ჩვენ არ ვიცით რა დათქმები არის აი ამ განცხადების შიგნით და რა მიზნები აქვს რუსეთს, აზერბაიჯანს, თურქეთს ამ შემთხვევაში და რა გადაითამაშეს მათ. მაგრამ ეს როგორ შეიძლება იყოს აღქმული, მე მაინც მოკავშირებ ამას ამერიკის მიმდინარე პროცესებს ამ კონტექსტშია, იმიტომ რომ მოთამაშეები უკვე რაღაცა მსოფლიო რეგიონულებად დაიყო და რაღაცა ნაწილ-ნაწილ, ნაგლეჯ-ნაგლეჯ მიდის თითქოს გავლენების გადანაწილება. აქ საერთო მსოფლიო წესრიგზე კი აღარ არის ჩემი ვარაუდით. ლაპარაკი არამედ რაღაც სეგმენტებად დაყოფილ ჯერჯერობით წესრიგზე, ახალ წესრიგზე. ხო, ესე იგი, შენიშნა სამართლიანია, ოღონდ მე მაინც გლობალურ მსოფლიო წესრიგის თემას ესე იგი ხელს არ აუქნევდი, იმიტომ რომ ვთვლი, რომ გლობალური მსოფლიო წესრიგი ძალიან აწყობს ამერიკის შეერთებულ შტატებს და ჩინეთს და მუსულმანურ სამყაროს და აქედან გამომდინარე ყველანი ცდილობენ რომ აი ამ წესრიგში, წესრიგის შექმნაში, ახალი მსოფლიო წესრიგის შექმნაში თავისი როლი მონიშნა. გეოპოლიტიკური თვალსაზრისით მიმდინარეობს situazione che dalla Gheba, hanno regionali mascavit, magari mi scuola per i miei studenti, non ha voluto romere il suo cliente, si sa che il sistema è anche quando si è all'inizio se si può equare a Margarita, a Modene Punti a Conda. E si Horusati Sminishneva, Masciulia, Sigitamacius, Ais, Siancorelis Roli, Chiloris, San Crecioris, Socialist on Aid Cost, Adrenal Project, Romelis Gulis, Gulis from the Peterburg, and Induet and the Azerbaijanis, the Mers Passage, the Induetis Gaulit. Sa organizat sistemdek profesor akti bigulis kontestik zaipo Peterburgidan Azerbayjanis gavlit ირანის gavlit და მე უკვე სპარსეთის ყურის gavlit ინდოეთამდე თურქების დარება ამ ამბერი მუშავა მაგრამ ეს აზერბაიჯანი არ ეშობა ამ იდეას რომ იყოს აი ჩრდილოეთ სამხრეთის ხაზი შემკრული და აქ გარკვეული ესე იგი რევერანსი გააკეთა რუსეთის ხარეს მაგრამ ისე სამხრეთის ხარესაც გააკეთა რევერანსი რომ ისეთ ხომ ასევე სოხეთის სამუშაოებს ნახიჩევანთან დამაკავშირებულ აზერბაიჯანის ნახიჩევანთან დამაკავშირებულ გზას მაშინ ამუშავდება ეს გზაც რომელიც სომხეთს დააკავშირებს რუსეთთან და ირანთან. Ანუ ესე იგი საჩუქარი ის გადაუგდო ასე თქვათ სატყუარა გადაუგდო სომხეთს თუ შეიძლება ასე. მაგრამ ეს ყველაფერი ლაპარაკია ჯერჯერობით. გეოპოლიტიკური თამაში საშუალებას აზერბაიჯანს არ მისცემენ რაც არამედი კომენტარებლების ძველი ქვეყანა არის. ნამდვილად არ მისცემს პირველში არ მისცემს თურქეთი. და თურქეთის ნების გარეშე აზერბაიჯანი ვერ გააკეთებს ასეთ რამს. მაგრამ აქ მეორე საკითხიც არის, ხო სომხეთისთვის რამდენად მისაღებია იმ გზის ამუშავება, რომელიც ხელშეკრულებაში და სოციალისტ უნდა ითქვას, რომ იმ გზის გასაკეთებლად შეიძლება ერთი შეხვედრაც კი არ ყოფილიყო. ან აზერბაიჯანის არჩევანთან დამაკავშირებელი გზა. და მე რუსეთისთვის აქ ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა რომ აზერბაიჯანის მონაკვეთი ამუშავებულიყო და რატო აზერბაიჯანის მონაკვეთი პრაქტიკულად ვალში წაიღო რუსეთის რკინიგზა აზერბაიჯანის კი არა ეს აფხაზეთის მონაკვეთი ისე დიდი მნიშვნელობა ჰქონდა აზერბაიჯანის რკინიგზის კი არა აფხაზეთის რკინიგზის ამუშავებას რუსეთისთვის ხო და ვალში წაიღო ეს რკინიგზის მონაკვეთი რომელიც გადის აფხაზეთის ტერიტორიაზე. ასევე რუსეთს ეკუთვნის სომხეთის რკინიგზა. აქედან გამომდინარე რკინიგზა, რომელიც არ მუშაობს, დანაკარგით არის, ხო? ზავაში მიდის, უწყება. და ამისთვის შეიძლება ამ რკინიგზების გადაბა ერთმანეთზე საქართველოს ტერიტორიაზე გავლით, რომ ამას ემუშაო. ეხლა, ნუ, როგორც ჩანს, შორეულ პერსპექტივის საქმეც კი აღარ არის უკვე და აქედან გამომდინარე Azerbaijanis esinazdeba, upro sainteresod gamoiqoguleba, იმიტომ რომ სომხეთის რკინიგზამ იმუშაოს და კონდეს შემოსავალი იმისათვის, რომ სანავში არ მიდიოდეს ეს სახელმწიფო აქტიურობა, რომელსაც ქვია რუსეთის რკინიგზა. მაგრამ რუსეთს შეუძლია აფხაზეთი ისეთივე როლი შეასრულოს, როგორიც შეასრულა სომხეთის შემთხვევაში და მაშინ აუმუშავდება აფხაზეთის რკინიგზა და ვალში არ იქნება. აფხაზეთის რკინიგზის ამუშავება თუ არ იქნება საქართველოს ტერიტორიაზე დაგაგრილდება და აზრი არა ძალიან პატარა არის. ვიგულისხმე, ანუ ჩვენ დაგვიბრუნოს მეთქი ეს ვიგულისხმე და შესაბამისად თუ ახლა ამნავი გადადგოს, მაშინ ამუშავდება საკურველია, მაგრამ ამის ხირებულება ბევრად უფრო ნაკლებია, ვიდრე იმ პოლიტიკური ფასი, რომელიც რუსეთმა უნდა გადაიხადოს შვედეთის აფხაზეთის დაბრუნების შემთხვევაში და ამნავიზე არ წაართვა. Tumca man me arutsi tumca amas me albat videoblogi su შემოვინახავ აქ უბრალოდ ერთი კითხვის ერთ კითხვა და ესეთ მოკლე კითხვა თუმცაღა ყოველთვის შესაძლებელი არის აი ჩერჩილი ახსენეთ თქვენ მას ეკუთვნის მეორე ერთიანი ფრაზაც ასევე რომ მუდმივი არის მხოლოდ ინტერესები და არანაირი მეგობრები არ არსებობენ პოლიტიკური ვაჭრობა რუსეთთან შესაძლებელია მით უმეტეს ამ ფონზე და რუსეთ ძალიან გაუადვილდება მართვა და დაპირისპირება და თანამშრომლობა თურქეთთანაც საქართველოს მოკავშირეობის შემთხვევაში. რუსეთთან თურქეთთან თანამშრომლობა დღეს რუსეთისთვის არის ძალიან საფრთხილო. რუსეთში ეს ამას ძალიან კარგად ახსნაგია. აი ერთადერთი პლუსი, რაც ქართულს ლურთიერთებები შეიძლება იყოს, ეს არის გარკვეული შეთანხმება თურქეთის აწინააღმდეგოდ. ანუ თურქეთის შეზღუდვა, თურქეთის აქტივობის შეზღუდვა რეგიონში. ეს არის ნამდვილი. იმიტომ რომ ერთია თურქეთთან ეკონომიკური ურთიერთობები და მეორე თურქეთის პოლიტიკური ამბიცია. Esnaflar ძალიან კარგად ესმის. მაგრამ ჯერჯერობით იქამდე ვერ მივიდნენ, რომ საქართველოსთან ამის თაობაზე დაიწყონ თუნდაც კულუარული ურთიერთობები. ხო. ეხლა უყურეთ, მაგალითად, როგორი ინტერსია ვრცელდება ხანძრებთან დაკავშირებით გაგრაში. პლუს 350 ამაში არ ეხმარებოდა. Თუ როცა ამ დროს გავიხსენეთ 2019 წელში ანალოგიური ხანძარი მოხდა, იქ ოღონდ სხვა ადგილას. კავკასიაში. და იქ რუსეთმა თვითმფრინავის გამოუზანა მაშველების და ასე შემდეგ. ეხლა არა, ახალი საშუალებაა. საყვარელი შესთავაზა დახმარება აფხაზეთს, აფხაზებმა თქვეს, რომ бенზინი არ მოგვდა, бенზინით მოგვეცითო, თვითმფრინავის აწვავით. რუსებმა პასუხიც აღარ გასცეს. მაგრამ ამასობაში რა მოხდა? Rusul presăși găsește regională presăși. Informații emistau bază la Sochi, dar aveți huti adamiani. Ruseți mocalache. Românești smarți, românești bravi, de bat trebuie dați să se facă trebuie să se facă de misacmiș. Deci informații ne regac. ეს ხუთი ადამიანი მანამდე ერთი გვერდისადმი ნამყოფი იყო თუ ხუთის გვერდისადმი ნამყოფი იყო აფხაზეთში. ხო, ეხლა აფხაზური მედიამ სოციალურმა განსაკუთრებით სოციალურმა მედიამ აიტაცებს თემა და დაიწყო გაშუქება. ხუთივეს გვარი დასახელებული, ასე შემდეგ და კითხვები არის იმის თავაზე, რატო ესე იგი ესე თქვა გაისმა ეს ფაქტი, ეს გვარები რატო გაისმა და რატო გაქრაუცე ყველა საინფორმაციო საშუალებიდან. რუსეთის და გაჩნდა ეგეთი ეჭვი, რომ სპეციალურად არის მოხდა ეს ყველაფერი, იმიტომ რომ აფხაზები აპირებდნენ შერჩეული ჰქონდათ რამოდენიმე მონაკვეთი აქედან უნდა ამოეპოვებინათ ძვირფასი ხეთქის მასალა და თურქებისთვის გაეცვალა სამლებში, მედიკამენტებში, რომელიც ჭირდებოდათ ამ პანდემიის პირობებში. ის მედიკამენტები კი არა, ვაქცინები კი არა, ვრჩეულებრივი მედიკამენტები, რომელიც ბევრად იაფეთქებს პაკეტში და ბევრად უფრო მარტივად შეიძლება მისი შემოტანა. აფხაზეთში სამალი არის დეფიციტი საერთოდ. ხო, რუსეთთან შემოტანა არის დაკავშირებული უამრავ პრობლემასთან. აი ეს გეგმა ჰქონდა, ეს პროექტი არსებობდა ეგეთი. ეხლა ამ ხანძრებმა, რომელიც გალის რაიონში გაჩნდა, ეს პროექტი გააჩინა. ამ სოციალური სივრცის წარმოადგენენ აფხაზი აქტივისტები, სოციალური აქტივობა, სოციალური სივრცე, ეხლა ეს კონცეფტი გააკეთა იმისთვის, ეს დივერსიური აქტი იყო რუსეთის და ჩვენ წინააღმდეგ იმისთვის, რომ ჩვენ თურქებთან ესეთი ტიპის ეკონომიკური ურთიერთობები არ ქონოდა. მართალია თუ ტყუილი ეს ამავე ვერ გეწყდა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში იმ ხუთივეს გვარი დასახელებული იქნა და გაზღერებული. და გაქრა. და გაქრა. ეს ამბავი. ასე რომ მე გადავამოწმე სხვა შორის ჩემ ახალ კოლეგასთან ეს საკითხი და მომითხეს რომ კი ასეთი ფაქტი ნამდვილად იყო, ნამდვილად არის გამქრალი ეს თვითონ ეს ფაქტი, მათი დაკავების ამბავი და ესეთი ვერსიები აფხაზეთში არსებობს. ეს სოციალურ ქსელში ჩანს, უბრალოდ ისმინდა გითხრათ, რომ ამ ტიპის აქტივობაც კი თურქეთისა სამხრეთ კავკასიაში რუსებისთვის მიუღებელი და სასხივი მიუწვდება ყველგან შეუშლიან ხელს. ის რაც მათი კონტროლით არ ხდება, თურქების აქტივობას გულისხმობს, მათთვის მიუღებელი. და ასევე საქართველოს თბილისიდან დახმარების მიღებაც ფიქრობთ, რომ რუსეთმა უკრძალა, რა იყო ახლა ჩვენთვის ის რა? ნუ არა, ახლა რუსეთი ისე როგორ არის აფხაზებისთვისება, აფხაზეთის პოლიტიკური ელიტის ჩუმად მიიღებენ ყველანაირ დახმარებას და იღებენ კიდევაც ახლა დაწყებული ესე იგი კონსულტაციებით, კორონავირუსთან ბრძოლით, ის მედიკამენტების გარკვეული რაოდენობით კონსულტაციების სხვადასხვა სფეროში, კიდევ მაგალითად სოფლის მეურნეობის სფეროში და შხამქიმიის კადრების მიღება, რომელიც სოფლის მეურნეობის სფეროსთვის არის საჭირო, ამას ყველაფერს შუმად მიიღებენ. მაგრამ ხიათ არ გააკეთებენ ამას, იმიტომ რომ მაშინვე დაიწყება ხელისუფლების ადანაშაულება ქართველებთან თანამშრომლობაში, მაშინვე გაბრაზდება მოსკოვი და ასე შემდეგ. ასე ითვლება იქ შემთხვევაში. ხო და საქართველოს ჩაფრინულ ვერცხლს ვერ დამალავდნენ, ხო ვერანაირად. დიახ, რა თქმა უნდა. ნუ მაშინ დაეწვა ტყეები და იყვნენ მედიკამენტებად, რა ქვია, ეს მათი არჩევანია.